როგორც იქნა სალიერისაც შეეხო უფლის ხელი და უფალი ვალდებულია სალიერის მოусმინოს. ის უძლურია მის შესაჩერებლად. როგორც იქნა ერთხელ, მეც დავცინებ მას, მე დავცინებ მას. ფილმი არა ბოროტებაზე და სიკეთეზე, ან მარადიულ ბრძოლაზე კარგსა და ცუდს შორის. არა აქ ბევრად პრიმიტიულ, ბევრად ნაცნობ შეგრძნებასთან გვტოვებენ პირისპირ ფილმის ავტორები. შური, ყოვლის მომცველი. მიუღებლობა იმისა, რომ ვინმე იმდენად გჯობია, უბრალოდ არაფერი ხარ მის ნიჭთან. შესაძლებლობებთან და გამოსავალს მხოლოდ ოპონენტის არარსებობაში ხედავ. მაგრამ ეს უფრო განადგურებს. იმიტომ რომ ხვდები ელემენტარული წინააღმდეგობისთვისაც, გაბრძოლებისთვისაც კი ზედმეტად მხდალი ხარ. ფილმი კაცობრიობის მარადიულ პრობლემას. განადიდონ ღირსნი და დაამდაბლონ ღირსეულნი.